ჩვენი მთავარი კომპანია არის ფარკონი, რომელიც წლების განმავლობაში აწარმოებდა სამკურნალო ჩაის. დრომ და გამოცდილებამ გვაჩვენა, რომ საჭირო იყო შეგვექმნა ახალი ბრენდი, რომელიც სუნელ სანელებლების წარმოებას და რეალიზაციას მოახდენდა. მთავარი ჩვენი იდეა და მოტივატორი იყო ხომლის მთა, რომელიც ჩვენს წარმოებას გადმოჰყურებს. ამიტომაც გადავწყვიტეთ ბრენდისთვის დაგვერქმია ხომლი. 70-მდე სახეობის სუნელს ვაწარმოებთ, მათ შორის არის როგორც კლასიკური სუნელები, ასევე სხვადასხვა მიქსები, როგორიც არის ქათმის საკმაზი, ფარშის საკმაზი, ხორცის საკმაზი, თევზის სანელებელი. წინ კიდევ ბევრი ფერადი და გემრიელი ამბები გველოდება. ხომლი მალე შემოგვთავაზებს ფერადი მარილების სერიას, რომელიც ბუნებრივი ინგრედიენტებით იქნება შეფერილი. ნედლეულის შემოსვლის წუთიდან ჩვენთან გადის მკაცრ კონტროლს, უტარდება ლაბორატორიული კვლევები, რაც ადასტურებს, რომ პროდუქტი არ შეიცავს მავნე დანამატებს, სხვადასხვა მინარევებს. ხომლი მხოლოდ ბიზნესი არ არის. ეს ჩვენთვის ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა ბუნების წინაშე. ჩვენი საწარმო დღესდღეისობით სრულად გადავიდა მწვანე ენერგიაზე. ხომლმა უკვე დიდი ხანია გადაკვეთა საქართველოს საზღვრები და წარმატებით ვპოზიციონირებთ სხვადასხვა ქვეყნებში. ჩვენი პროდუქციის შეძენა უკვე შეუძლიათ ამერიკაში, ისრაელში, ჩეხეთში და სხვადასხვა მეზობელ ქვეყნებში. ამ ჩვენს წარმატებაში გარკვეული წვლილი მიუძღვის საქართველოს სამრეწველო პალატას, რომელთანაც ექსპორტთან დაკავშირებით გარკვეულ ეტაპზე კონსულტაციებს გავდივართ ხოლმე. ჩვენ არ ვჩერდებით, სამომავლოდ დიდი გეგმები გვაქვს როგორც წარმოების გაფართოების მხრივ, ასევე პროდუქციის ასორტიმენტში. ჩვენი ძირითადი მიზანია, რომ საქართველოში მცხოვრები ყველა დიასახლისის ოჯახში საპატიო ადგილი გვქონდეს დამკვიდრებული და ასევე საზღვრებს გარეთ წარმოვდგეთ როგორც ქართული გემოს ელჩი.